ქვანახშირის გამამდიდრებელი ფაბრიკის მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსებული გადამუშავებული ქვანახშირის პირველადი ნარჩენების სანაყაროზე ხანძრის გაჩენის პირველადი ნიშნები კვლავ შეიმჩნევა. შესაბამისად, საქნახშირი ჯეჯი ჯგუფი პროცესის ლიკვიდაციის მიზნით ბოლოდი გადამუშავებული ქვანახშირის ნარჩენების გადატანას ბარათაშვილის ქუჩაზე ძველ სანაყაროზე ახორციელებს, რამაც ბარათაშვილის ქუჩის მოსახლეობის პროტესტი გამოიწვია. აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად საქნახშირის წარმომადგენლები ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელს და საკრებულოს თავმჯდომარეს შეხვდნენ. საქნახშირის ჯეჯის ჯგუფის განცხადებით ისინი მოქმედებენ უსაფრთხოების წესების შესაბამისად, კანონის სრული დაცვით. მოსახლეობის მხრიდან კი პრევენციული ზომების გატარებისას ადგილი აქვს ხელის შეშლას, რამაც შეიძლება მართლაც გაართულოს მდგომარეობა. ამიტომ ისინი აპირებენ შექმნილი მდგომარეობის მოსაწესრიგებლად წერილობით მიმართონ ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატს ელისო ჩაფიძეს, ქალაქის ხელმძღვანელობას და შინაგან საქმეთა სამინისტროს ტყიბულის პოლიციის რაიონ სამმართველოს. ვეძებთ ახლა გამოსავალს, როგორ მოვარდო სიტუაციას. თუ ესე პრობლემა არ რა თქმა უნდა იქნება, მაგრამ როგორმე გავანეიტელოთ შედარებით სხვა ფორმებში, იმიტომ რომ ხალხი ცენტრულია, მე მესმის ამ ხალხს, ჯერ ტვერია, როცა კარგი ამინდებია იქაურობა, მაინც ესეთი ფონია შექმნილი, რომ ჯერ ტვერი შედის მოსახლეობას სახლებში, შემდგომ სუნი, ეხლა ეს ჩოლავი გაზი დაემატა და პრობლემა არის სერიოზული. ამ პრობლემის შესახებ თვითონ პრემიერ-მინისტრს ისაუბრა ტრიბუნიდან და თქვენ ამის შესახებ ინფორმირებული ხართ. ვეძებთ გამოსავალს, როგორ მოექცე. ჩვენ კიდევ მოქმედებთ ავარიის, ასე ვთქვათ რა, ხანძრის პირველადი ნიშნების ლიკვიდაციას ვაწარმოს. ეს არის საწარმო პროცესი. ამის ხელის შეშლა უკვე კანონმდებლობით ისჯება საერთოდ. იმიტომ რომ ეს ჩვენი სანაყაროა, გაგვაქვს იქ სადაც უნდა გავიდნენ, იგანზე გარემოს დაცვის ნებართვა არის, ლიცენზია არის, ყველაფერი და აბსოლუტურად ჩვენ სხვას არაფერს ზედმეც ასე ვთქვათ დანაშაულს არ ჩავდივართ. ეს არის მოქმედი წესების მიხედვით პირველადი ნიშნების ლიკვიდაცია. ხანძრის პირველადი ნიშნების სიღრმეში ხდება საერთოდ, სადაც როგორც ჩანს იყო თავის დროზე რაღაც 2007 წელს დაღრილი პირველი და სადაც არის ახლა იქ. აი, იმიტომ ამბობ, აი ეს უნდა მოიხსნას და უნდა გაეშალოს ის, როცა გროვათ არის და სიღრმეშია, აი ხდება ჩახვერება და როცა ზედაპირზე დაყრით და გავშლით მას და შემდეგ ანუ წყლით ვიმოქმედებთ ან მიწას გადავალთ, ეს მოქმედი შეგიძლიათ მოხდეთ, გაჩვენეთ მე თქვენ როგორ ხდება საერთოდ. ზუსტად მოქმედებთ იმ მოქმედი წესებს. აგარავით არის პრობლემა არ შეიძლება გავშლით ამას იმ მოქმედ საფეხურზე, სადაც ახლა ხდება ფუჯიკანის დაღრა, მასთან ერთად ჩახვრება ეს წვიმის ზემოქმედები, წყლის ზემოქმედებს ხდება მაგის სპეციალურად ვსაათ და ამას გარდა თუ ეს იქნა დაუშვა არ იქნა ეფექტური, შემდეგ მიმართავთ უკვე მიწას დაუყრით.